Mogesalma biteteshi este sutevi sa informatii o gama ușoară de risim tavarsia chleps Maria Meliava Gagacnot. Sakartvelos tavdatsvis ministri Irakli Chikovanis shepasebit Briuselshi viziti iqo pozitiuri da shedegis momdani viziti Evrokavshiris Sakartvelos da NATO Sakartvelos urtiertobebis gzaze rats akamde gamartula. Chikovanma Briuselshi Sakartvelos samtavrobo delegatsiis viziti shepasa. Tavdatsvis ministrma Evrokomisiis vitseprezident Josep Borrellis shepasebis shesakhebats isaubra. Svatashoris orive sesiis shejamebisas Josep Borrellma aghnishna rom is iqo qvelaze efektiani. Pozitiuri da shedegis momdani asotsierebis sabchos khdoma chveni kveqnisa da Evrokavshiris urtiertobebis manzilze rats Camde chatare bula, განაცხადა Irakli Chikovanma. David აღმაშენებლის სახელობის ეროვნული თავდაცვის იუნკერებმა 1921 მეტრზე სიმბოლური გარბენი განახორციელეს, რომელიც 1921 წელს დაღუპულ იუნკერებს მიუძღვნეს. თავდაცვის სამინისტროს ცნობით იუნკერები კოჯორში იმ ადგილას იმყოფებოდნენ, სადაც 1921 წლის თებერვალში საბჭოთა ოკუპაციის წინააღმდეგ საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობდა. ახალგაზრდებმა კოჯორში შემორჩენილი სანგრები დაათვალიერეს და 1921 წლის საბრძოლო მოქმედებების შესახებ ეროვნული თავდაცვის აკადემიის სამხედრო ისტორიკოსის გიორგი ბერი Dislecția mai ismines. Eronul თავდაცვის აკადემიის იუნკერებმა კოჯორ ტაბახმელას ბრძოლებში დაღუპულ იუნკერთა მემორიალთან საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლაში დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი კიდევ ერთხელ მიაგეს. იუნკერები 1921 წლის თებერვალში საბჭოთა რუსეთის წითელი არმიის წინააღმდეგ კოჯორთან და ტაბახმელასთან იბრძოდნენ. ღონისძიება ოკუპაციის კვირეულის ფარგლებში გაიმართა. აღნიშნულია გავრცელებულ ინფორმაციაში. Naționalul Rimodrao bis deputate Magaga te spirde pe Ariare Barom, Imzadebian Arcina Sarcion, o campanie istuis, are Arcione bis Drisuis, are Med Imzadebian Arcione bis Meore Tristuis, Arcina Sarcion, o perioadă Gani Hilavin Drogorț, Revoluție istuis Mosam Zadebals. Am și să fie vicespeaker, ma Arcil Talak, o zem jurnalistă, Tanganet Hada, misiune cum te sihopir de pe Rigans Hadeba de Ariare Barom, Mihail Sakașul izgata visuple bis Mothon, Nacem Sahore Bazusta din Mamuțan, Sromis Chaertos, Cina Revoluție ur procesi. Rogorț se situa situatit cu Sajaro Etership. Simartle ჩვენს მხარეს დღედაღამ მოგვიწევს მუშაობა იმისთვის რომ მამბნელ ძალას გამოვტაცოთ სამშობლო და დავუბრუნოთ ხალხს. Რამდენი საქმე გვაქვს გასაკეთებელი სადგუცალი ამ სისხლის რიტორიკისთვის. Ამის შესახებ სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ გამარჯვების კოალიციის ღონისძიებაზე განაცხადა, რითაც შალვა პაპუაშვილის მოხსენებას გამოეხმაურა. ვაშაძის განცხადებით ბევრი იქნება სამუშაო, რათა ქვეყანა ივანიშვილისგან გათავისუფლდეს და განვითარების სწორ გზაზე დადგეს. Მისი ვეთქმით გამარჯვების კოალიცია შეუძლია ევროპული და ამერიკული ინვესტიციების მოსვლა, ხერხეული სამუშაო ადგილების შექმნა, პენსიონერების მაღალ პროცენტიანი სესხებისგან გათავისუფლება და ხალხის რეალურ სატკივარზე სრულდება. Თქვენი იმედი გვაქვს, ჩვენი იმედი აქვს საქართველოს და ჩვენი ერთიანობით უნდა გავიმარჯოთ. წინ დიდი გამარჯვებისკენ ეს არის მთავარი ამოცანა, განაცხადა ვაშაძემ, რომლის სიტყვასაც პარტია სტრატეგია აღმოჩენებლის პრესსამსახური ავრცელებს. Ertiani naționaluri მოძრაობის პოლიცაბჭოს თავმჯდომარე Levan Bejashvilma განმარტა განიხილავს თუ არა ertiani naționaluri მოძრაობა გამარჯვების კოალიცია პარტიასთან საქართველოსთვის თანამშრომლობას. Როგორც Bejashvilma ჟურნალისტებთან განმარტა ნაციონალური მოძრაობა არჩევნების შემდგომ, როდესაც ქართველი ხალხი გადაწყვეტს, ვის აქვს ხალხის ნდობის მანდატი ყველა პროევროპულ პარტიასთან ითანამშრომლებს იმისთვის, რომ კოალიცია შეიქმნას. Sagareo urtiertobata komitetis tavmjdomare da EUTOS saparlamento asambleashi mudmiv mokmedi delegatsiis khelmzvoneli Nikolos Samkharadze monatsileobs EUTOS saparlamento asambleis zamtris sesiashi, romelits Avstriis dedakhalak Venashi imarteba. Parlamentis informatsiit vizitis parlobshi Nikolos Samkharadze EUTOShi Kanadis, Estonetis, Irlandiis, Lietuvis, Norvegiis, Polonetis, Slovaketis mudmiv tsarmomadgenlebs da aseve Amerikis Shaertebuli Shtatebis mudmivi tsarmomadgenlis moadgeles shekhvda. Shekhvedrebisas ganxelvis ert-ert mtavar temas EUTOS 2024 tsilis დღის წესრიგი წარმოადგენდა. Მხარეებმა მიმოიხილეს რეგიონული და გლობალური უსაფრთხოების საკითხები და გამოწვევები. ხაზი გაესვა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის კონფლიქტის დარეგულირების პროცესში საქართველოს მნიშვნელოვან როლს. Nikolos Samkharadzem კოლეგებს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ მძიმე ვითარებაზე და რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებზე მიაწოდა ინფორმაცია. შეხვედრაზე ისაუბრეს საქართველოში 2024 წელს დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებზე და ხაზი გაუსვეს EUTOS როგორც ნეიტრალური და ობიექტური დამკვირვებლის მნიშვნელოვან როლს ამ არჩევნებში. Პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ იმირში ნამოსახლარ გადაჭრილი გორას არქეოლოგიური კომპლექსის ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაათვალიერა. Ამის შესახებ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს. უცხების ცნობით ლევან დავითაშვილი იმირში კულტურის და სპორტის მინისტრ ვიცე-პრემიერ თია წოლუკიანთან, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრ ოთარ შამობიასთან, ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებულ გიორგი დოხტურიშვილთან და კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და აღვენის ეროვნული სააგენტოების ხელმძღვანელთან.
ხელმძღვანელებთან ერთად იმყოფებოდა. ლევან დავითაშვილის შეფასებით ეს იქნება ადგილზე ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების საშუალება, რომელიც არ მხოლოდ მარნეონის მუნიციპალიტეტში, მთლიანად საქართველოს მასშტაბით მიზიდულობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცენტრი გახდება. Finanțele ministrului și amasaule bisam sahoris informații de mebaje opitre ma ara declarire bulio creșe mot anis pacte biahcotes. Motivet snobit ara declarire bulio sa con lisa erto sabajo gire bulio bam tvoramet iata slaram de șiet gine. Finanțele ministrului și amasaule bisam sahoris sabajo gamșe punctci sa dahlo saut o mobilo mebaje opitre bismir uchok anis mokala ke bis record fizicuri. Azevek utunili bargis datoliere bise decat ara declarire bulio creșa juvelerion nagetobe bida ora samut stertitali briliant istuali gamulina. Ახლა კი გავეცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Ucrainii și iaragebuli ძალები ადასტურებს, რომ უკრაინელმა სამხედროებმა ხერსონის ოლქის რუსეთის მიერ ოკუპირებულ ნაწილში პოლიგონს დაარტყეს, სადაც რუსი სამხედროები წურთნებს გადიოდნენ. Სამხრეთ უკრაინის თავდაცვის ძალების წარმომადგენლის ნატალია გუმენიუკის თქმით, პოლიგონზე თავდასხმის ჯგუფები გადიოდნენ წურთნებს, რომლებსაც დნეპრის მარცხენა სანაპიროზე მდებარე სოფელ კარინკზე თავდასხმაში უნდა მიეღოთ მონაწილეობა. გუმენიუკის ინფორმაციით, თავდასხმის შედეგად სულ მცირე 60 რუსი სამხედრო დაიღუპა, მანამდე როგორც უკრაინული წყაროები, ასევე რუსი ომის მხარდამჭერი ბლოგერები აგრძელებდნენ ინფორმაციას პოლიგონზე თავდასხმისა და მძიმე დანაკარგების შესახებ. აღსანიშნავია, ბოლო ორი დღის განმავლობაში ეს უკვე მეორე ასეთი თავდასხმაა რუსეთის ჯარებზე. გავრცელებული ინფორმაციით, 20 თებერვალს დონეცკის ოკუპირებულ ნაწილში მდებარე პოლიგონზე განხორციელებული დარტყმის შედეგად სულ მცირე 68 რუსი სამხედრო დაიღუპა. რუსეთის თავდაცვის სამინისტრო დანაკარგების შესახებ ოფიციალურ ინფორმაციას არ აღწერს. Gasul tău și rusetii prangului s-a pătrulat tweet prin avea bici ceamog de bici da imu cram. Ne-am și să hepsa prangetii stau de tuis ministrma. Sebastian Legor nu-mi gândit schata. Erti tuis țin zalian concret ole magali tiro mogi guanat. Rusetii s-a haero mădrau bici martuis controli sistem a șav zua și prangului tweet prin avea bici ceamog de bici da imu cram. Mai și rusetii un sarte și ori s-o tavi supol zona și mi-mi ope bădit. S-a dat patrulii reba spahtendit. Gândit schata sa prangetii stau de tuis ministrma. Sebastian Legor nu-mi agniș ne rom rusetii agresivul poziția suprundeba. Trec civi omis drusab ce tak au și risc ceva scaus. Orietas odsta odhțel რუსეთის ქცევას იმასთან საერთო არაფერი აქვს, რაც ჩვენ 2022 წელს და ცხადია უკრაინაში აგრესიამდე ვნახეთ, აღნიშნა საფრანგეთის თავდაცვის მინისტრმა. Ucrainis prezidentma Volodymyr Zelenskym umaghles radashi daaregistrira kanon proekti saumari mdgomareobis dros samkhedro samsakhuris dasrulobis shemdeg akhaltsmeulobis rezervshi gadaqvanis shesakheb. Umaghlesi radas webgwerdze gantavsebuli informatsiis tanakhmad Ukrainis kanonshi samkhedro movaleobisa da samkhedro samsakhuris shesakheb shesatani tsvlilobebis kanon proekti, romelits savaldebulo samkhedro samsakhuris badas ekheba shesamamis komitets gansakhvilolot kve gadaegzavna. Kanon proektis tanakhmad akhaltsmeulobi romelta vada dasrulda saumari mdgomareobis dros da romeltats samkhedro samsakhuris ori gauzelat datganil vadebshi, Ucrainis prezident is brdzanebulebit gansazrul vadashi gatavisupltiden samkhedro samsakhuridan da rezervshi gadaiqvanen. 2023 წლის 24 ნოემბერს ეროვნული უსაფრთხოებისა და თავდაცვის საბჭოს მდივანმა ოლექსი დანილოვმა განაცხადა, რომ უახლოეს მომავალში განხორციელდებოდა იმ ახალწვეულების დემობილიზაცია, რომელთა სამხედრო სამსახურის ვადა დასრულებულია. Tu apasept ადამიანთა სიცოცხლეს, tu apasept საკუთარ ხალხს. Რუს ბავშვებსა და ახალგაზრდებს დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოთ ეს ომი. ასე მიმართა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა. ანალენა ბერბოკმა რუს კოლეგა სერგეი ლავროვს რიო დე ჟანეიროში დიდი ოცეულის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე. თუ რუსეთი შეაჩერებს ამ ომს ახლა, ხვალმშვიდობისა და სამართლიანობისკენ მიმავალი გზა ფართოდ გაიხსნება, დასძინა ბერბოკმა. მისი თქმით, ბრაზილია უკრაინიდან 10,000 კილომეტრში შეიძლება ევროპის ქვეყნებისგან განსხვავებულად აღიქვამდეს უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საფრთხეებს, მაგრამ მიუხედავად ამისა რუსეთის ომი მოუწოდებს ყველას. მტკიცედ დაიცვან ძირითადი პრინციპები, რადგან რუსული აგრესია უფრო მეტია, ვიდრე უბრალოდ რეგიონული კონფლიქტი. ეს ომი მოგვიწოდებს ყველას, მტკიცედ დავიცვათ ძირითადი პრინციპები, რომლებიც ყველას გვიცავს: გაეროს წესდება, საერთაშორისო სამართალი და ადამიანის უფლებები, ვინაიდან ეს პრინციპები იცავს ყველა ერს. რუსული აგრესია უფრო მეტია, ვიდრე უბრალოდ რეგიონული კონფლიქტი, აღნიშნა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელმა. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.